რასაკეთებს ხელისუფლება 12 რეკომენდაციის შესასრულებლად. Მართველი პარტიის ოპონენტები ქართული ოცნების ქმედებებიდან და განცხადებებიდან გამომდინარე დარწმუნებულნი არიან, რომ ხელისუფლების მიზანი არ არის ევროკომისიის მიერ მოთხოვნილი რეფორმების გატარება და კანდიდატის სტატუსის მიღება. Საპარლამენტო უმრავლესობაში კი ამბობენ, რომ წლის ბოლოს საქართველოს უნდა ჰქონდეს სტატუსი და ირწმუნებიან, რომ მართველი პარტია ყველაფერს აკეთებს ევროინტეგრაციისთვის. Ხელისშემშლელ ფაქტორად კი ქართულ ოცნებაში ოპოზიციას ასახელებენ. Paralelurat, საქართველოს ხელისუფლებას ახლა უკვე ლიეტუველი დეპუტატებიც მოუწოდებენ არ დააზიანონ ევროინტეგრაციის პროცესი. Ისინი ურჩევენ მართველ გუნდს გადაიყვანონ სამკურნალოდ საზღვარგარეთ. მიხეილ სააკაშვილი კანდიდატის სტატუსის მისაღებად განსაკუთრებულ ხელისშემშლელ ფაქტორად ნიკა გვარამიას პატიმრობად სახელდება. Ჩვენ ჟურნალისტი ნინო გაზდელიანი განაგრძობს თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. Ნინო, რეზოლუციაში ჩამოთვლილია ის პრობლემები, რომლებიც ხელს უშლის საქართველოს ინტეგრაციას, კონკრეტულად რაზეა საუბარი ამ დოკუმენტში? Pata Lietuvis parlamenti moutsodeb sakartvelos khelisuflebas ar gadaukhvies evropuli gzidan seima chveni kveqnis mkhardamchere rezolutsia miigo initsiatori martveli umravlesoba iqo dokument sruli mkhardachera khonda da tsinaamde khma aravis ar meutsia mokhsenebeli iqo lietuveli deputati Emmanuel Zingerisi romelits evroparlamentis tsevrits aris rezolutsiashi ase quradgeba gamakhulebulia im problematur sakitkhebze romelits lietuveli deputatebis azrit khels ushlis soret sakartvelos eurointegratsias am kontekstshi saubaria Mihail Saakashvilze da moutsodeben sakartvelos khelisuflebas mises mesame prezidents sazghorgaret kurnalobis sashualeba. Kandidatis statusis misagebat khelishemshvel faktorad moqvanilia Nika Gvaramias patimroba, kanumdeblebis shefasebit sasamarto protsesis damouqidebulobastan dakavshirebit seriozul kitkhvebs achens tavariarkhis damputznebli sakmeze gamotanili ganacheni. Lietuvel kanumdebles uquradgeboda ardarchenia Ukrainastan mimartebit khelisuflebis ganzkhadebebi da moutsodes ქართული ოცნების გუნდს მხარი დაუჭიროს უკრაინას რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში, რადგან უკრაინა დღეს მხოლოდ საკუთარი დამოუკიდებლობისთვის არ იბრძვის. Აღნიშნოთ, რომ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის და უკრაინის მოქალაქის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომელიც 2021 წლის ოქტომბრიდან დაკავებულია და ამჟამად თბილისში სამედიცინო ცენტრ ვიომედში იმყოფება, რჩება მძიმედ და სიცოცხლისთვის საშიშად. Შევახსენებთ, რომ 2022 წლის დეკემბერში უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ საქართველოს მთავრობას მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ საჯარო მოწოდებით მიმართა. Ამასთან მოუწოდა, რომ შეიწყალოს და საზღვარგარეთ მკურნალობის ნება დართოს. Აღნიშნოთ, რომ 2022 წლის 16 მაის პროოპოზიციური ტელეკომპანია მთავარის დირექტორის ნიკა გვარამიას განაჩენის გამოტანა სერიოზულ კითხვებს აჩენს სასამართლო პროცესის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით. Აფასებს საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე და მოუწოდებს არ გადაუხვიოს მას. მოუწოდებს საქართველოში არსებულ ყველა პოლიტიკურ ძალას დაუბრუნდნენ ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების შუამავლობით 2021 წლის 19 აპრილის შეთანხმების დებულებების შესრულებას, რაც მნიშვნელოვანი საფუძველია საქართველოს შემდგომ მისწრაფებისთვის ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაციისთვის. მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას თავი შეიკავოს ნებისმიერი საკამათო, საკანონმდებლო და სხვა ინიციატივებისგან, რომლებიც ზღუდავს ადამიანის უფლებებს და გამოხატვის თავისუფლებას, ზღუდავს სამოქალაქო საზოგადოების საქმიანობას ან ზიანს აყენებს საქართველოს ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანებას. მოუწოდებს საქართველოს მთავრობას მხარი დაუჭიროს უკრაინას რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლაში, რადგან ის იბრძვის არა მხოლოდ საკუთარი უსაფრთხოებისა და თავისუფლებისთვის, არამედ მთელი რეგიონის უსაფრთხოებისა და თავისუფლებისთვის. Მოუწოდებს საქართველოს მთავრობას შეუერთდეს დასავლური საზოგადოების მიერ რუსეთის ფედერაციის და ბელორუსის რესპუბლიკის მიმართ დაწესებულ სანქციებსა და უზრუნველყოს ამ სანქციების სათანადო და მკაცრი განხორციელება. Მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას დაუყოვნებლივ მიიღოს გადაწყვეტილება უკრაინის მოქალაქის მიხეილ სააკაშვილის სამედიცინო დაწესებულებაში უკრაინაში, ევროკავშირის წევრ ქვეყანაში ან ამერიკის შეერთებულ შტატებში გადაყვანის შესახებ, რაც მას სათანადო სამედიცინო დახმარების გაწევის საშუალებას მისცემს. Sul randomime tvercheba vidre gadaqdeba mianiqeben tu ara sakartvelos kandidatis status umtsa opozitsiashi atsqadebe rom martvel gunts ar surs kveqnis eurointegratsia da amis dasturad moqqavt. Otsebis sheurasqopheli ganzqadebebi dasavleli partnerobis misamartit gaketebuli. Aseve rusuli kanon proektis pirveli mosmedi damtkitseba romlis chagdebats mere mouziat khalkhis protestis gamo politikuri martmsajuleba. Amiton unda gamoiqenon mati azrit zetsolis qvela mekhanizmi rogorts parlamentshi aseve dasavleli partnerobis
ინვესტორების სახით და რაც მთავარია საზოგადოების აქტიურობის სახით. Ისინი დარწმუნებული არიან, რომ ხელისუფლებას არ აქვს პოლიტიკური ნება შეასრულოს საკვანძო რეკომენდაციები, მათ შორის დეოლიგარქიზაციისა და სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებული. მათი პროპაგანდა, რომ ამაში თითქოს დამნაშავია ოპოზიცია ან დასავლეთი, როგორც ამბობენ, რეალობას არის უკვე მოკლებული და აცდენილი. Opoziției așa se ațchadeben rom am xelisuflebas arsurs gataros reformebi radgan isini zalauflebas soret inarchuneben sasamartlos kontrolit da korruptsiouli skemebit. Umralosoba ki isev ratkmaunda opoziciias adenashaulebs da ambobs rom isini ar monatsileoben samushao jgupebis mushaobis protsesshi imavdroulad irtsmunebian rom tslis bolos unda khondes sakartvelos statusi. Celis bolos candidati sa statusi Sakartvelos unda kondes, imitor Sakartvelos rogorc akamde da chuenes kargad davinakhet Evrokomisiis shepasebebshi konda zalian kargi shedegebi reformebis uzrunoqopis tvalsazrisit da is praktikul chuen praktikulat vart liderebi qvela sva partner sakhmtsipos tamemartebashi Sakartvelo am rekomendatsiebis shesrulebashits ikneba lideri. Skeptikurat uqureb imas rom khelisupleba 12 qutiani valdebulebis realurat shesrulebas apirebs, imitor qvela sakanodobul tsvleba matchoris ras 12 qutiani da შერებით მიიღეს არის საპირისპირო იმის რასაც ითხოვენ ჩვენგან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის მათ შორის საპარლამენტო ოფერკეტის გამოყენებითაც და მათ შორის ქუჩაში საპროტესტო აქციებითაც რომ ეს ხელისუფლება ვაიძულოთ რაც შეიძლება სწრაფად ეფექტურად და ისე როგორც ამას ჩვენგან ითხოვენ საერთაშორისო პარტნიორები შეასრულოს 12 პუნქტიანი ვალდებულება ხელისუფლებას არ გააჩნია პოლიტიკური ნება შეასრულოს საკვანძო რეკომენდაციები მათ შორის დეოლიგარქიზაციის და მათ შორის სასამართლო რეფორმასთან მიმართებაში. ჩვენი ქვეყნის პრობლემა არის რუსული ხელისუფლება, რომელსაც არანაირი სურვილი არ აქვს გაატაროს დემოკრატიული რეფორმები. ამიტომ მთავარი არის ის, რომ ხელისუფლება შეიცვალოს დემოკრატიული მექანიზმით, რაც არ უნდა რთული იყოს მასთან არჩევნების მოგება. ჩვენ ეს უნდა შევძლოთ. მანამდე, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაგრძელებთ ძალიან აქტიურ მუშაობას დასავლელ პარტნიორებთან და ვაგრძელებთ ძალიან აქტიურ მუშაობას მოქალაქეებთან. Როდის განაახლებს საკანონმდებლო ორგანომს მსჯელობას ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც ეხება სწორედ დეოლიგარქიზაციას და როდის გამოიტანენ ამ კანონპროექტს ჯერჯერობით კონკრეტული თარიღი არ დასახელებულა, იმავდროულად არ გამორიცხავს ოპოზიცია, რომ სწორედ ინფორმით მიიღოს მართლმა უმრავლესობამ ეს კანონპროექტი, რომ როგორიც ამჟამად არის და ასევე ამბობენ, რომ შესაძლოა არც კი გაითვალისწინონ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები, ასეთ დროს ისინი იმედოვნებენ, რომ პრეზიდენტი გამოიყენებს ვეტოს უფლებას და ეს ამ კანონს სხვა კანონები ისეთივე კანონების შემთხვევაში, რომელიც ხელშეუშლის ევროინტეგრაციას, ის დაადებს ვეტოს, მაგრამ ჯერჯერობით წინასწარ ვერაფერს ვერ ამბობენ ისინი და ამიმდინარე კვირას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღე იქნება ასევე პარლამენტში კვირის ბოლოს პარასკევს, როდესაც საკანონმდებლო ორგანოში წლიური მოხსენებით უნდა წარსდგეს. Სალომე ზურაბიშვილი.